.NET-ი დღესდღეობით მთელ მსოფლიოში არის ერთ-ერთი წამყვანი ტექნოლოგია. მისი დახმარებით შეგვიძლია პროგრამული ამოცანების მარტივად გადაწყვეტა და ასევე უფრო გვიმარტივებს დიდ ინფორმაციასთან მუშაობას. .NET-ს აქვს თვითონ ძალიან მრავალი განხრა, მიმართულება და მის შესახებ ვისაუბრებთ სწორედ ამ კურსში. .NET-ი არის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული მიმართულება პროგრამირებაში და მისი ცოდნა არის ძალიან საჭირო ნებისმიერი გამოცდილი პროგრამისტისთვის. .NET-ი საშუალებას გვაძლევს შევქმნათ მრავალი სახის პროდუქტი, ესენია იქნება მობაილ აპლიკაციები, დესკტოპ აპლიკაციები თუ ვებ აპლიკაციები. .NET-ის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი განხრა არის ADO.NET-ი. ADO.NET-ის გამოყენებით ვქმნით მრავალი სახის დესკტოპ აპლიკაციებს, რომლებიც გამოიყენება ბანკებში, მაღაზიებში და მსგავს დაწესებულებებში. ამისთვის კიდე საჭიროა, რომ კარგად ვიცოდეთ C# პროგრამული ენა. .NET-ი საკმაოდ ფართო გამოყენებას პოვებს ვებ ტექნოლოგიებში. ჩვენ საუბარი გვექნება ASP.NET-ზე და მის სამ კერძო განხრაზე ეს არის ASP.NET-ის ვებ პეიჯები, ვებ ფორმები და ASP.NET MVC. ASP.NET MVC-ის მეოთხე და მეხუთე ვერსიებს შევეხებით და ასევე მის ბოლო აპდეითებს. მისი შესწავლა ძალიან გამოგადგება სამომავლო კარიერული წინსვლისკენ, რადგანაც თანამედროვე job description-ს თითქმის ყველგან ნახავთ მასზე მოთხოვნას, რის შესწავლაც თქვენ აუცილებლად დაგეხმარებათ მაღალ ნანაზღაურებადი სამსახურის შევლენაში.